ბრძოლა მებრძოლი სომხეთიდან 57 კილოგრამამდე წონით კატეგორია ხიტარია ვიდია მისი მოტინა აღდეგე არა შასე მეგობრებო მოკლე საზეიმო ცერემონიალი იხილათელე მაყურებელმა რომელშიც მოწესრიგება მიიღო ახალგაზრდა მისიერმა ბაზუმელმა მომხრეებმა პოპულარული სატელევიზიო კონკურსის ფაქტორი 2015 გამარჯვებულმა გიორგი ნაგაშიძემ რომელიც ხელოვნებას ტურნირის წოდებით არაერთხელ მიხილოს აგრეთვე ქორეგრაფი რავიცას ედუდას ბოდიუსმა შეგახსენებთ შერეული ოთახოლების გლადიოსის საერთაშორისო ტურნირის საინფორმაციო ხაზაჭერია აჯარის ტელევიზია და ის პირველი ორგანიზორი ჯერი დადგა რინგზე გამოძახებული არიან თბილისელი ჯონი მარიდაშვილი და სომხეთის წარმომადგენელი ვიტია მხიტარიანი მომზადება ორთაბძოლისათვის სულმალე ვიხილავთ მას ეგზე. აი აღურებს და ქართველი მებრძოლი დებიუტანტია პროფესიონალ რინგზე და იწყება ბრძოლა, რომელსაც კომენტირებას გაუკეთებს როგორც კი ბატონი მერაბი. უკანასკნელ გაფრთხილებას თუ რანიშნავს აძლევს მთავარ მისაჯი და ბრძოლა იწყება. მოგესალმებით უფასო ტელემაყურებლებო ბათუმიდან.
დაიწყო ორთაბრძოლა. ცოტა ერთმანეთს როგორც წედავთ ძლიან ქართველი სპორტსმენი აქტიურობს ცოტა ჯონდო ფიზიკურად ძლიერ სპორტსმენია მომზადებული ფიზიკურად კარგად არის. აკონტროლებს მას ისინოს თამაში სპორტსმენი ისინოს როგორც თავის ცოტა ქართველი არაზეის საშუალებას ჯერჯერობით ეს უკვე უპირატესობაა ქართველი სპორტსმენის. არ არის გამორიცხული ბატონო მე მოადგენამთან ეს ერთობძოლა რა? სპორტში შესაძლებელია ჩვენი სახეობა ისეთია, ხშირად ხდება ისე რომ დროზე ადრე მთავრდება ბრძოლები. სასიამოვნო იქნება თუ ქართველი მებრძოლი დროზე ადრე დაამთავრებს ერთობძოლას და გამოიმარჯვებს ნოკაუტით ან მკივნეული ან მარჩობელი ელეთით. კარგი იქნება. ნახოთ ნიგავასტრეთ მოვლენებს. ფორსტერი სომეხი მეტოქი გამოვალ მდგომარეობაშია. ჯერჯერობით თლად გამოუვალი არ იქნება ამ შემთხვევაში, მაგრამ ქართულ სპორტსმენს უპირატესობა აქვს კარგი. მაგრამ წამოუდგა როგორც შედავ, მაინც შეძლო სომეხმა სპორტსმენმა განთავისუფლება და ამოვიდა. გომში გრძელდება ისე ბრძოლა. ქართველმა მებრძოლმა ისე პარტიში გადაიყვანა და ისე ტეიქდაუნი ეს ეგრეთ წოდებული და კონტროლი. ნახოთ. ცდილობდა მწვნეული ილეთის გაკეთებას, ხელზე სამწუხაროდ არ გამოვიდა. ისევ აკონტროლებს ქართველი მებრძოლი ამ ერთაბრძოლას, ისე უპირატესობაშია. ცდილობს სომეხი სპორტსმენი გამოძრომას და როგორც ხედავთ ამოვიდა სიტუაციიდან და ახლა თვითონ აკონტროლებს ქართველ მებრძოლს. მაგრამ ჯონდო ძალიან კარგი ბიჭია, კარგი სპორტსმენია და თავს კარგად იცავს. ერთადერთი მხოლოდ უპირატესობა აქვს ამ შემთხვევაში სომეხ სპორტსმენს, რომ ის ზემოდან ასე ვთქვათ ხელსაყრელ პოზიციაშია და ქართველი სპორტსმენი მას კარგად აკონტროლებს, არაძლევს ილეთების გაკეთების საშუალებას და აგერ ახლა ცოტა გააქტიურდა ქართული სპორტსმენი, დიახლა ქართული სპორტსმენს ცოტა მეტი მოეთხოვება ამ შემთხვევაში, რომ უნდა ადგეს აუცილებლად თუ არა და სავარაუდოდ რაუნდი უკვე სომეხი სპორტსმენის გამარჯვებით გასრულდება. ეს რაუნდი უპირატესობით გამთავრდება თუ ესე გაგრძელდა სომეხი სპორტსმენის პირველი ნახევარი იყო ქართველი, მეორე ნახევარი თუ იქნება სომეხის, ეს უკვე უპირატესობაა და სომეხის სპორტსმენის წარმატება იქნება პირველ რაუნდში. მაგრამ ჩვენ იმედი ვიქონიოთ, რომ შეძლებს ჯონდო გამოდგება. კარგად ისევ ჯერდობი ჯონდო თავს. ახერხებს ისეთი არცერთი ძლიერი დარტყმა ასე ვთქვათ არ მოხვედრია. პატარ-პატარა რაღაცა შეხებები არის, მაგრამ ეს არ არის სასწაული ამ შემთხვევაში, ორთაბრძოლების ამ სახეობაში. ჯერჯერობით ისევ იგივე პოზიციაში არიან სპორტსმენები, სომეხი სპორტსმენი აკონტროლებს ქართველ მებრძოლს. აქტიურ და სომეხ მებრძოლს შეუძლია ახლა სამოდგომა შეუძლია. აგერ კიდევ ერთი დარტყმა მიიღო ქართველმა სპორტსმენმა, ეს ძალიან ცუდია, ესე თუ დააგრძელა შეიძლება ცოტა უფრო გაუჭირდეს უკვე მერე ქართველ სპორტსმენს. არა და ბატონო მე რა კარგად დაიწყო ჯონდო ორთაბრძოლა. კარგად დაიწყო გეთანხმებით და იმედი ვიქონიოთ, რომ პირველი რაუნდის თუნდაც ასე დამთავრების შემდეგ ქართველი სპორტსმენი უფრო მეტ ძალას მოიკრებს და მეორე რაუნდში უფრო მობილიზებული გამოვარიგებს. მოძრაობს ეფექტურად, იმუშავებს, რათა წარმატებას მიაღწიოს. ნახოთ ჯერჯერობით ისე ცდილობს, რომ შეგოჭოს. ქართველი მებრძოლი ძალიან ძნელია მეტოქის მარცხებიდან თავის დაღწევა როგორ ჩანს და პირველი რაუნდისათვის დაკუთვლი დრო ამოიწურა. სეკუნდანტები
ქცევად დარიგებას აძლევენ თავიანთ შეგირდებს როგორც ნახეთ თურბას ოტელემა ყურებლებო პირველი რაუნდის მეორე ნახევარი სომეხი ნებძოლის ვიტიამ ხიტარიანის უპირატესობით ჩატარდა ბატონო მერა პირველი რაუნდი მე მგონი მოიგო სომეხი სამწუხაროდ გამოვიდა ისე ამ შემთხვევაში რომ პირველ ნახევარში ქართველი სპორტსმენი დომინირებდა და მას სამწუხაროდ ასე მოხდა რომ მეორე ნახევარი პირველი რაუნდის უპირატესობა უკვე მოიპოვა სომეხმა მებრძოლმა და ფაქტიურად პირველი რაუნდი უკვე მეორე ნახევრის უპირატესობით განსაზღვრული უკვე ეკუთვნის ამ შემთხვევაში საჯების და ოფიციალური დადგენილება ესეთი სომეხ სპორტსმენს. მე უნდა ვიქონიოთ, რომ ახლა ეს მეორე რაუნდი აი სეკუნდადები ბოლო ჩემოდარგებას აძლევენ მეტოქეებს და იმედია ჩვენი ქართველი მებრძოლის სეკუნდადი მიცევს იმ ჩემოდარგებას რომ შეიტანოს გარდატეხა ამორთაბძოლაში და გაახაროს აი დღეს ამ ტურნირზე მოსული რავარიცხოვანი მაყურებელი. ნახოთ, წარმატება უსურვებთ ჯონდომარიდაშვილს. ჩვენ უნდა ვისურვოთ რომ მოიგოს. ჭირდება მაყურებლების მხარდაჭერა, ჭირდება ნამდვილად ქართველ მებრძოლს. იმედი ვიქონიოთ შეძლებს ქართველი მებრძოლი ძალების მოკრებას და მობილიზაციას. აი დაიწყო. დაიწყო რაუნდი, ნახოთ ქართველი სპორტსმენი რა დავალებებს მისცემდნენ. ახლა გამოჩნდება თავისი სეკუნდანტები მას. სომეხი სპორტსმენი ცდილობდა ხეხით შეტევას ტრიალში, არ გამოუვიდა, ვერ მიაყენა ქართველ სპორტსმენს დარტყმა. აი, ახლა ქულა მოიპოვა მან, ეს უკვე ნამდვილად ქულა, ცდილობს ხეხებს შეუტიოს. ეს ამ შემთხვევაში ესე იგი აქ რაღაცას გავიგეთ ალბათ ჯონდომარიდაში შეტყობა რაღაც ამ დისფუნქცია აქვს ან რაღაცა და რითაც ვერ აგზელებს ბძოლას სამწუხაროდ სიხარულ საზღვარი არა სომეხი მეტოქის სიხარულს ხედავთ როგორ გამოხატავს ეს პირველ გამარჯვებას სამწუხაროდ თურბასო ტელემაყურებლებო აი ტურნირი ქართველი მებრძოლისათვის არქო სასახებიელო დაიწყო, მაგრამ მოდი ნუ აღჩადები 14-2 ბრძოლა და იმედი უნდა ვიქონიოთ რომ უკვე ქართველი მებრძოლების შემდეგ 2 ბრძოლებში შეხვედრებში ესე იგი მოხდებენ რეაბილიტაციას და იმედი არერთი გამარჯვებით გაახარებენ აი ტურნირზე შეკრებილ მაყურებელს. არ წააგებს, არც მოიგებს, აი გამონათქვამია და ნუ რომ მოვტყუდეთ აბა ჯონდეს სამწუხაროდ უდაო გიერმეტო ქეთანდებს წარმატებები უსურვოთ ჩვენ მას მომავალში და დაქვეტელებაყურებლებს უთხრეთ რომ ამავეწონით კატეგორიაში პირველი ბრძოლა გამარჯვებულია სომხეთიდან წარმომადგენელი ხიტარიანი ვიტია. ხიტარიანი ვიტიას გამარჯვებას აუხსნებს დააჯილდოვებს აჭარის კრივის მწვრთნელი სოფლიო ჩემპიონატის პრიზიორი გოჩა აბაშიძე. აი გოჩა აბაშიძე ბათუმელი ცნობილი წარსულში მოკრივე, ახლა კი მწვრთელი, ასევე პოპულარული მოკრივის გელაბაშიძის ძმა და ეს მისის მწვრთელის გახლავთ, ისა ჯილდოებს სომეხ მეტოქეს. ასე რომ 57 კილოგრამ წონის კატეგორიაში გამარჯვებული გამოვიდა ნიტია ხიტარიანი. პირველი გამარჯვებული, პირველ დღევანდელი საღამოს, გრანდიოზული საღამოს, პირველი ბრძოლის გამარჯვებული და ჩვენ და სამწუხაროდ ქართველი სპორტსმენი დამარცხდა. მაგრამ ეს არის სპორტი. ტერასიდან ვერ გავექსენით. მაგრამ წაგებას მოგება მოყვება. იმედია რომ ჯონდო გასწრებს გამოიტანს თავის ხელთან ერთად და შემდეგში უფრო შემართებით გამოვა მომავალ ბრძოლაში. შეთანხმებით ბატონო მერა, ახლა კი მაყურებლებს შევახსენებ რომ